საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ღუთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2417 ტირაჟს. ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 131 751 ლარს. გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 18 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2417-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას. ზუსტად ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, გვეცოდინება რამდენიმე წუთში და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში პირველი ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 10, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე მეორე ბურთი არის 23. ორი ბურთი უკვე ცნობილია, კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, 10 და 23. ვნახოთ რა იქნება მესამე ბურთი. და მესამე რიცხვი არის 33. 10, 23, 33. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად მიმდინარეობს დღევანდელი ტირაჟი. ამასობაში მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 24. 10, 23, 33 და 24. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ვხედავ ბოლო ბურთსაც და ეს არის 27, ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 10, შემდეგ 23, 33, 24 და 27. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2417 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება მილიონ ლარზე მეტი. 2 მილიონ ლარზე მეტი მოგაცრავათ. ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საით ლოტო.ჯი და მხოლოდ და მხოლოდ ორ ლარად გახდით ამ სოლიდური თანხის მფლობელი. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2417 ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. და შედეგებიც ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 786, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 396 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.